Vibrācijas maršrutē. Ამერჯობა დღევანდელი გადაცემის თემა ვალერიანო გამგებელი სამშობლოში და ემიგრაციაში გადაცემას გაუძღვები ჟურნალისტი ია მახარაძე, პროექტის ავტორი ნანა ლომიძე, ხმის რეჟისორი თამარ ჯანიაშვილი. გადაცემის თემასთან დაკავშირებით უპასუხებთ რადიომსმენელთა შეკითხვებს, მიიღეთ მონაწილეობა ჩვენს გადაცემაში, შეგახსენებთ ტელეფონის ნომრებს 240-91-92, 240-92-92. გადაცემა ემიგრაციასა და ემიგრანტებზე. ყოველ სამშაბათს და ხუთშაბათს საღამოს 6-დან 7-მდე. ქართველების სამშობლოში და ემიგრაციაში ვრცელი თემაა და მრავალ საზოგადოებრივ დარგსა და სფეროს მოიცავს. ისინი მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყანაში ცხოვრობენ და მოღვაწეობენ, უცხოეთში საკუთარ ქვეყანას წარმოადგენენ. ერთ-ერთი ასეთია საოპერო ხელოვნება. ჯერ კიდევ გასული საუკუნის 90-იანი წლებიდან დაიწყო ქართველი საოპერო მომღერლების საერთაშორისო ასპარეზზე გასვლა და დღეს უკვე მრავალი ვოკალისტი დამკვიდრდა ევროპისა თუ ამერიკის სხვადასხვა ქვეყანაში და საკუთარი ნიჭი მსოფლიოს გააცნო. დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარია საოპერო სცენების ვარსკვლავი, ესპანეთში მოღვაწე ქართველი საოპერო მომღერალი ბატონ ნუგზარ ვალერიანო გამგებელი. მოგესალმებით ბატონო ვალერიანო, დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. და ბატონ ვალერიანო, ამ ბოლო პერიოდში თქვენ ხშირად სტუმრობთ სამშობლოს, ეს არის მიზეზი მონატრების თუ ეს არის გარკვეული საქმიანი პროექტები კავშირი სამშობლოსთან? ეს უღრმესი მადლობა მოწვევისათვის, ია ყოველთვის ჩემს ჩამოსვლას თქვენი შემოხმიანება ეთანხმება და ძალიან ძალიან დიდი მადლობა მისათვის. ჩემი ჩამოსვლა აქ ძირითადში საქმიანობას შეეხება. მე ხშირად ჩამოვდივარ ყოველ წელი თითქმის აგვისტო-სექტემბერში, უკანასკნელი წლები ვარ აქ ჩამოსული და რა თქმა უნდა ჩემი ეს არის ცდა იმისა, რომ თანდათანობით დავიმკვიდრო ჩემ სამშობლოში, კვლავ დაუბრუნდე ბოლო-ბოლო. იქ მე მთელი ცხოვრება არ მაქვს განზრახული ცხოვრება და ცხადია დგება ის მომენტებიც, როდესაც უნდა დაუბრუნდე და ამისათვის ჩამოვდივარ. მინდა ისე ძველი კონტაქტები აღადგინო, ძველი გზები აღადგინო და ისე, რომ ცდილობ ყოველთვის ვიყო აქტუალური სხვა საზოგადოებრივ ცხოვრებაში. და მიზეზი ნამდვილად იყო საინტერესო, სასიამოვნო ჩვენთვის და თქვენი მოყვარულების, საოპერო ხელოვნების მოყვარულებისთვის ზოგადად, და ამის შესახებ ორი ოდე სიტყვით. და ასევე თქვენ გამართეთ მასტერ კლასები სტუდენტებისთვის, რაც ძალიან მნიშვნელოვანია დღეს, და ეს არის ხშირად საუბრობთ ხოლმე სწორედ გამოცდილების გაზიარებაზე წარმატებული ემიგრანტების. ძალიან მიხარია, რომ ბატონი თემურ გუგუშვილი ამას ძალიან მხარში მიდგას ყოველთვის და ხარს უჭერს ჩემს ასეთ მოსულას. როგორც კი ვთხოვ, იმ წუთში ღია არის ჩემთვის კონსერვატორიის გარები, იმისათვის რომ ჩავატარო კლასები, გავაცნო ახალგაზრდებს ჩემი გამოცდილება, ჩემი ცოდნა, ისე რომ ეხლაც ამ ძველებური ასე ვთქვათ, ძველებურად ისე შეხვდა ძალიან კარგად ამ ჩემს ჩამოსვლას და ისევ მომცა 4-ში მექნება მაისტერ კლასი კონსერვატორიაში. ასე რომ თხოვ ახალგაზრდა სტუდენტებს ყველას, რომ აქვთ საშუალება, ექნებათ საშუალება, რომ გაეცნონ იმ დიდ სკოლას და იმ ცოდნას, რომელიც დამიგროვდა მთელი ამ წლების მანძილზე, და იმ დიდი კლასის, რომელი კლასის წარმომადგენელიც მე ვარ, ჯერ პირველ რიგში ვარ მე ნოდარან დღულაძის სკოლის წარმომადგენელი და მერე კიდევ განვითარებით ალფრედო გრაუსის სკოლას ეკუთვნის ჩემი ხელოვნება.
და აი თქვენი გადმოსახედიდან აი სამშობლოს როგორ ხედავთ ამ შემთხვევაში პროფესიული ნიშნით რამდენად განვითარდა ეს ტრადიციები და რამდღულად ის სკოლის ტრადიციები და რამდენად მნიშვნელოვანია სწორედ თქვენი გამოცდილების ინტეგრაცია ამ სკოლასთან აი რას ფიქრობთ და ეს ძალიან მნიშვნელოვანია აი როგორი დონის ახალგაზრდები დაგხვდეთ დაგხვდა თვითონ თუ შე რაღაც გარკვეულ შედარებას დააკეთებ თქვენ თაობასა და იმ თაობაში რომელსაც თქვენ ასწავლეთ, იმიტომ რომ უფრო დაუახლოვდით ამ თაობის წარმომადგენლებს და რა პერსპექტივები აქვს საქართველოს ამ კუთხით, იმიტომ რომ ჩანს რომ ძალიან დიდი სკოლა, მნიშვნელოვანი სკოლა იყო და მნიშვნელოვანი ტრადიციის, ვინაიდან ძალიან ბევრი სწორედ ამ სკოლის აღზრდილი დღეს ცნობილი მსოფლიო საოპერო მომღერალია, ჩამთვლელს არ დავიწყებ და ხოებით მაქვს აი ეს სია 10 კაცში ადგენს, ვინც ახლა ვარსკვლავია, მსოფლიო ვარსკვლავია და ძალიან ბევრია ეს ჩვენი ქვეყნისთვის, მე ასე ვფიქრობ, საოპერო ხელოვნებაში. თავის დროზე ბატონ დარანდულაძეს ჰქონდა ასეთი გამონათქვამი, რომ ერთ დღეს რომ გაფიცვა მოაწყოს ანდღულაძის კლასმა, ალბათ საოპერო თეატრიც დაიხურება. იმდენად მნიშვნელოვანი არის ჩვენი სკოლის, ასე ვთქვათ, გავლენა მთელ ქართულ საოპერო ხელოვნებაში. და რა თქმა უნდა, უაღრესად დიდი როლი ითამაშა ბატონ ნოდარის მოღვაწეობამ, ძალიან დაგვაკლდა მისი არყოფნა და დაეტყო კიდეც სამწუხაროდ მისი ასე ვთქვათ ზედამხედველობით და კონტროლის გარეშე. მართალია ბევრი გავიდნენ საგვარგარეთ, ბევრმა კარგი გზა მონახა, ბევრმა კარგი კარიერა გააკეთა ყველაფერი, მაგრამ ჩვენ თუ ასე გავითვალისწინებთ, არა, ძალიან წუხვარ და განვიცდი იმას, რომ ცოტა ამ სოციალურ მოძღვრებმა თავისი დაღი დაამჩნია ჩვენ საოპერო სკოლასაც კი. ძალიან წუხარ ამას და მინდა რომ რითაც შემიძლია მხარში დაუდგე ჩვენს ხალხს ჩვენს და ისე რომ ის დიდი გოლი რომელიც გაწყდა და თავის დინამიურად მიმდინარეობდა ყველაფერი ეს გზა და თანმიმდევრულად ვითარდებოდა ერთ მომენტში რომ გაწყდა და რგოლი გაწყდა იმას გამთელება ჭირდება თუ ამას ჩვენ შევძლებთ მთელი ჩვენი სკოლის წარმომადგენლები მათ შორის ჩვენი ბატონი თემურ გუგუშვილის გულიკო კარიაულის თუ სხვების დამრიკო სარვაზიშვილი იქნება ეს ალა სიმონიშვილი იქნება თუ ყველანი ერთი სკოლის წარმომადგენლები ვართ და არ ვიცი, ყველამ ალბათ თავისი წვლილი უნდა შეიტანოს იმისათვის, რომ და ყველაფერს პირადული უნდა გადადოს და რაღაცნაირად უნდა ჩვენ ვალდებული ვართ სუყველანი ნოდარის სკოლის წინაშე, რადგან ნოდარისთან ჩვენ სუყველანი მარტო კი არ ვსწავლობდით იქ და სტუდენტები კი არ ვიყავით, იმ ოჯახის წევრები ვიყავით სუყველანი, იმ ოჯახის შვილები ვიყავით. მე მთელი ჩემი კარიერის მანძილზე რაც დავიწყე 99 წლიდან მოღვაწეობა, მე თითქმის ყოველ დღე თუ არა ყოველ დღე კვირაში ერთი ორჯერ მაინც მეძინა ხოლმე მის სახლში, იმდენად რამდენადაც პატარა იყო ჩემი შვილი და მომღერალს არ შეიძლება რომ ძილი აგლდეს, სხვანაირად ვერც სპექტაკლებს იმღერებს და ვერც ძილი პირველადი არის მომღერლისათვის და მოსვენება. ისე რომ ეხლა იმ საწყის ვართ და იმ გზაზე ვართ, რომ მინდა რომ ისევ წამოიწიოს წინა პლანზე ჩვენი სკოლა და ისევ განვითარების გზას დაადგეს. და მე თქვენი ხედვა ჩვენ ტრადიციებსა და ახალ ევროპულ ტენდენციებს შორის, აი როგორ შეიძლება მოხდეს გარკვეული სინთეზი, რას ფიქრობთ? აი რა ტიპის მასტერკლასებია და თქვენ რა რესურსი დაგხვდათ? შეიძლება ახალ თაობა რა გზით უნდა წავიდეს? ერთის მხრივ შეიძლება ერთის რომ ასე ვიფიქროთ, შეიძლება ერთ მხრივ
თითქოს არაფერი ძალიან დიდი ცვლილებები არაფერი არ არის, მაგრამ ამავე დროულად იმხელა განსხვავება როგორც ადამიანზე. აბსოლუტურად. მეტად რომ ახალგაზრდებს სამწუხაროდ არ აქვს საშუალება სწავლა დაასრულონ. ის გამოჩენილი მომღერლებით და ის სამწუხაროდ მათ არ აქვს საშუალება ისწავლონ. ვეღარან ვითარებენ იმას. სპექტაკლიდან სპექტაკლამდე მათ არ აქვს საშუალება პედაგოგთან მივიდნენ. ვიღაცის ყური უსმენდეს მათ. ეს საბაზრო ეკონომიკამ საერთოდ მოსპო ყველაფერი. ჩვენ ვიცით რამდენ დახსასვავს ყველაფერი ეს. ყველანი გადასულია. თუ ერთხელ უარსეთყვის იმპრესარიოს მომღერალი, მერე დაემშვიდობოს. მეორე აღარ დაუძახებენ. აგერ ყავს ვიღაცა უფრო ცუდი, მაგრამ ყავს აგერ შეგწვლის. შეგწვლის. ამიტომაც ხდება საერთოდ ამ სფეროში ძალიან დაბალი დონის მომღერლების გაერთიანება. ერთი მეორის შემცვლელი უნდა იყოს. არ უნდა იყოს ისეთი განსხვავებულები, რომელსაც რო იყვიან ბურძგლებს რო დააყლის ტანზე ვიღაც. ეს არის სწორედ მიზეზი იმისა, რომ დღეს განვითარება ნაკლებად ხდება. კი, ის რაღაცას თავის როლს ასრულებენ, თავის იმას იმღერებენ, სპექტაკლი ავად თუ კარგად ჩაივლის, მაგრამ ის არ არის, რასაც უძახოდენ, რაც ამახსოვრდება და რაც ისტორიას ემახსოვრება მუდამ. ისე როგორც ადრე იყვნენ მარიო დელ მონაკოს, კორელის იქნებოდა ეს, ჯილი იქნებოდა თუ მაშინ სხვა შეჯიბრი იყო. დიდი მომღერლების შეჯიბრი იყო. ახლა საშუალო მომღერლები რო დაიწყებენ შეჯიბრებას, მერე რა უნდა მოხდეს? რა განვითარებაზე ელაპარაკ? და ამ ხრივ თანამედროვე მსოფლიოში რა ხდება? თქვენ არამარტო ესპანეთში მოღვაწეობთ, გაქვთ მიწვევები, კონცერტები სხვადასხვა ძალიან ბევრ ქვეყანაში. და აი საინტერესოა, ვინაიდან ჩვენ უკვე ხედავთ, რომ ოპერა გავიდა გარეთ, უფრო სახალხო გახდა, იგივე ხდება სხვა ჟანრის მუსიკაშიც, გულისხმობ არაპოპს ამ შემთხვევაში, რასაც კლასიკური მუსიკა ქვია. ვინაიდან მსოფლიოშიც არის ხომ კრიზისი ამ კუთხით? სამწუხაროდ 90-იანი წლებიდან შეიძლება ამით ძალიან ბევრი ნიჭი სამწუხაროდ 90-იანი წლებიდან როდესაც ეს შემოიჭრა კლასიკურ ხელოვნებაში და კლასიკურ ოპერაში. ოპერაში ეს მაგალითად თქვათ სამი ტენორის სტადიონებზე გამოსვლა. ჩემი აზრით, ეს მიტრო ჩემი მაესტროს ალფრედო კრაუსის აზრი პირველი ეს იყო, რომ საოპერო ხელოვნება არ არის მასისთვის. ეს არის რჩეულთა მოსასმენი მუსიკა. საოპერო ხელოვნება არ უნდა გამოიტანოს სტადიონზე. სტადიონზე ფეხბურთი უნდა ითამაშოს, კაცო. ასე ამბობდა ის. ამის გამო ძალიან ბევრ წინააღმდეგობას წააწყდა ის. მიუხედავად იმისა, ის იყო მართალი. დღესაც ვამბობ, რომ მართალიო. ამის შედეგი არის ის დეგრადაცია, რომელიც საერთოდ მოხდა მსოფლიო კლასიკურ მუსიკაში. არ აქვს. არ შეიძლება ჩემი აზრით, რომ ის ინტიმი, რომელიც არსებობს მომღერალსა და დარბას შორის, ის გადმოიტანო იმაზე სტადიონს. და არ შეიძლება იმას ძალიან დიდი ფინანსური ის აქვს შემოსავალი, აქვს ყველაფერი შემოსავალი, მაგრამ ამ იოგებს რას უშვები? როდესაც იოგები ეჩვევიან მიკროფონთან სიმღერას, ისინი სლაბდებიან, ძალიან მდუნდებიან. მდუნდება და მე ვეღარაფერი ვერ ასწორებს იმას. მიკროფონს უფრო ძლიერი მიკროფონი ჭირდება, ვიდრე რომ რაღაცა გასაგონი იყოს. ის ჰარმონია აღარ არის ხმაში.
ჩვენ ტელეფონით გვერთვება საქართველოს სახალხო არტისტი, ქართველი საოპერო მომღერალი, საერთაშორისო კონკურსების ლაურეატი ქალბატონი მედია ამირანაშვილი. მოგესალმებით ქალბატონო მედია, დიდი მადლობა რომ მონაწილეობთ ჩვენს გადაცემაში. დიდი მადლობა მოწვევისთვის. Ну, мендам онда висаурам, ну, зар гамгебелтан. Ага, диа. Камарджоват калбатону меди. Камарджоват генсале. ძალიან მიხარია თქვენი ხმის გაგონება თქვენჯერ. Смазот генсале. დიახ, ჩვენ საუბრობდით ქალბატონო მედია ბატონ ნოდარ ანდღულაძის სკოლის ტრადიციებზე, მნიშვნელობაზე, ვინაიდან ნამდვილად მსოფლიო ვარსკვლავები გაიზარდნენ აი ამ სკოლაში. ნამდვილად. და თქვენ რას იტყვით, რა მნიშვნელობა აქვს ჩვენი ქვეყნისთვის ამ პოტენციალს, რომელიც ბატონი ვალერიანოს მაგალითით მინდა თქვა, რა მნიშვნელობა აქვს მათ როლს ჩვენს ქვეყანაში საოპერო ხელოვნების განვითარებისთვის? აი თქვენ როგორ ხედავთ? გასაკვირველია, ხელოვნები ჩვენი ხელოვნების ისაკ დიდი მნიშვნელობა, ვინაიდან ჩვენი ქვეყანა არის მდიდარი ხმებით და არაჩვეული მომკვიდრები ყავს, რომელიც მსოფლიოში დიდი წარმატებით გამოდიან და დამოხიბლულია ხალხი. ჩვენი სკოლა არის ძალიან კარგი, უკეთ ტრადიციულად არის უკვე და დაწყებული უკვე ბანო სარაჯიშვილიდან, ზალიფსკი პირველი მღეროდა, ზალიფსკი მას აქვია აბესალოს და ჩემი აქვია პედაგოგი სულგინა, რომელიც იყო ჩემთვის პირველი ეთერი იყო, მაგის სულგინა კი არა, ბახუტაშვილია და პირველი ეთერია იყო, რომელმაც სიმღერა და ზალიფსკი, მე უკვე იყო სარაჯიშვილი და არ შემიძლია ახლა არ ვილაპარაკო, ნუკრალ გამგებელდი. მოხიბლული ვარ მისი ადამიანობით. ბრწყინვალე პიროვნება. უყვარს ხალხი, უყვარს თავისი სამშობლო, უყვარს კოლეგები და განსებშია ბუდამ რა ვინმე წარმატება რო ის ახლებულია ძალიან ხომები და უხარია თვალებში შეცი სიხარული აქვს ვერ აგიწერ. ახლა ნედავ თქვა რა მე მახსოვს რო პირველად ის გამოვიდა ბალმასკარაში, რიკარდოს პარტია ის შეასრულა ვერდის ოპერაში ბალმასკარადი, ფრინვალე იყო და იმის მერე აქვია ვადევნებდი მის წარმატებას და კარიერას. გასაკვირველია, მან დიდი კარიერა გააკეთა და მსოფლიოში ცნობენ მის სახელს. ახლა შოტილარას ქსოვნის საღამო და მან იმღერა შესანიშნავა სესკონცერტი ჩემქალიშვილთან, მარინა პარულავასთან. უმრმესი მადლობა თქვენი მობრძანებისათვის, ქალბატონო მედია. თქვენი მობრძანება და თქვენი იყოფნა ჩემთვის უდიდესი პატივი იყო ყოველთვის. მადლობთ ყველაფერსათვის. მადლობთ თქვენი ქალიშვილის მარინასთვის, რომელთანაც მე ტრავიატა მაქვს ნამდვილად. მადლობთ რომ წინვალეთ და ყოველთვის ის მახსოვდა ყოველთვის და იმის განმეორება მინდოდა ყოველთვის, რაც მარინასთან მე ასე თქვათ სიმღერის მომენტში აღვიქვიდა, ის მინდოდა რაღაცით გაგვემეორებინა. ასე რომ მომავალი წინა გვაქვს კიდე და იმედია ისე არ ჩაივლის ეს ცხოვრება, რომ კიდევ ერთხელ არ გქონდეს ამ დიდი ტრიუმფის გამეორების შანსი. ჩვენი ქვეყანა მდიდარია ხმებით და გამომავლებით. აგერ ახლა ცისანა ტატიშვილი დავასაფლავეთ. არაჩვეულებრივი მომღერალი და პიროვნება იყო. არაჩვეულებრივი. ეს ტრაგედია. ერის ტრაგედია. ეს ლეგენდა არის შემთხვევის და ასეთი ხალხი როგორც სოტკილავა და ხაი თაობები მიდის ნამდვილად უზარმაზარი თაობაზე. დიახ, ახალ თაობაში აი ძალიან მნიშვნელოვანია რა პოტენციალს ხედავთ ქალბატონო მედია და რამდენად მნიშვნელოვანია ახალი ინფორმაციის შემოტანა, იმიტომ რომ აი ბატონი ვალერიანი როგორც ვიცი საკუთარი სურვილით უტარებს მასტერკლასებს სტუდენტებს, თქვენ კონსერვატორიის პროფესორი ბრძანდებით, სტუდენტებთან გაქვთ ურთიერთობა და აი თქვენი ხედვა ამასთან დაკავშირებით
როგორ უნდა განვითარდეს ჩვენი სკოლის ტრადიციები, ვინაიდან ნამდვილად, როგორც თქვენ ძანეთ, გვაქვს გენეტიკური, ასე ვთქვათ, ჯილდოც ღმერთისგან მონიჭებული, მაგრამ სკოლას აქვს თავისი ტრადიციები, ხომ შეიძლება? დასაკვირველია. თავის სისტემა, ასე ვთქვათ, მითქმის. დასაკვირველია. მე მახსოვს ის თაობა, სადაც мама ჩემი მღეროდა. მე მახსოვს მან რო იმღერა მოსკოვში. სტალინმა თქვა, ვინ არის ეს სკლდის ვეფხვიო? და ხახმა ხელზე აკვატატი გამოიყვანეს, ისე გამოიყვანენ ხალხში. ლეგენდასავითაა ცნობილი ეს ფაქტი, ლეგენდა. ერთად უღეროდი და ძალიან მიხარდა მამასთან სიმღერა. ვარა მამას უნდა ძალიან რო მე ვიყავი წარგერიდი სახალხო არტის ეგასე სესერეგაზე. მაგრამ დრო უნდა და რო ერთად გამოეცხადები მამა და შვილი ერთად. მაგრამ არ დასალდა, მამა გარდაიცვალა ნოემბერში. და მე კი მივიღე უკვე დეკემბერში, როცა მეწეს. ნუ, ახლა ძალიან ბევრი ხმები იყო ჩვენთან და ის ლეილა ბოფირიძე. ვინ არ ჩამოთოლა შოთა კიკნაძე. გუსკუდიანი არაჩევი კაკაბაძე. ნუ, ისე ნატელა თუში და ის ის და ბევრი ვერ ჩამოთლი იმდენია და ლამარაჟღონია კიდო. და ისიც რა. მე მიხარია და ასე ლაპარაკობენ თურმე. იტალიაში შენ გონი მალე ფილიალი გახდები თუ საუბარი არის. ასე, ნამდვილად ასე. ნამდვილად ასე. მაგე სურგულაძე ამ შენიერი. ნამდვილად. ანიტა რაჭაველიშვილი. რომელიეთი მირიანაშვილი იყო ძალიან კარგი გედი, შემილიანაშვილი ძალიან კარგი. რომელი გიორგი გაგნიძე, გიორგი ონიანი. უზარმაზარი და სია უზარმაზარი სია მაგის ყველა ძალიან ყველა იმდენად ბევრია შეიძლება ყველა ვერ არც მოგივიდეს ერთ საუბრის დროს ყველა ჩამოთვალა ხელათ შევილია ყველა ჩამოთვალა მაგრამ იმდენი იყო და ქალდომედია მათ ჩაიტანეს მე ასე ვფიქრობ უნიკალური ფოლკლორით ნასაზრდოები მუსიკალური ტრადიციები ხო ეს რაღაც იდენტური ჩაიტანეს აი თქვენ რას ამიტომ აი გაგნიძე დამავისა გაგნიძე გაგნიძე ხო გაგნიძე კი ბატონ როგორ დამავისა გაგნიძე არაჩვეულებრივი ის დადიოდა ჩვენთან სახლში ხოლმე მეგობრობდით და კაცო ხავით ერთმანეთში ყველა ყველა თავათანერი მე ლადა თანერი არაჩვეულები მუსკუდიანი რამ ყველა ქასრაში მოვიეთ ჩამოვთვალო და ახლა ისეთი მოსწავლეები ყავთ მათ რომელიც ასახერებენ კიდო ჩვენ საქართველოს და ჩვენ შეიძლება გამოვლენ ახალი თაობა თქვენც გაგახარებით და მეც აი რა ისურვებთ ავტომედია ახალ თაობას და ჩვენს ემიგრანტებს მე ასე ვუწოდებ სოფლიო ვარსკვლავებს რომლებიც აი უცხოეთ გასახელებენ პოპულარიზებას უწევენ მე ასე ვფიქრობ ჩვენს ქვეყანას და ეს ყველაზე დიდი სამსახურია მათ იმ ხრიდან და რას ეტყვით მათ თქვენ გაქვთ საშუალება ვინაიდან ისინი უყურებენ აქ საშუალება უყურონ ისიც რა არის საშუალებით ამბობთ რა უნდა თქო მეტი ისინი ისე არიან უკვე აღზრდილი რომ თვითონაც აღზრდიან მე აღზრდიან ამ მომავალს და ჩვენი სკოლა მუდამ იქნება მაგას იმაღლეს. ამინ. მადლობა ქალბატონო მედია, წარმატებებს გიხსურვთ ჯანმრთელობას და სიცოცხლეს ქალბატონო მედია. ძალიან მიყვარხართ, ძალიან მიყვარხართ. დიდხანს სიცოცხლე. მადლობთ, მადლობთ, სიცოცხლე. ქართულ საოპერო ხელოვნებას მე ასე ვიტყოდი, ჩვენ ტელეფონით გვერთვებოდა საქართველოს სახალხო არტისტი, ქართული საოპერო მომღერალი, საერთაშორისო კონკურსების ლაურეატი ქალბატონი მედია ამირანაშვილი და ბატონ ვალერიანო, მოდით ემიგრაციაზე ვი საუბროთ იმ გზებზე, რომელიც თქვენ ასე ვთქვათ, გაიარეთ იმ ბილიკებზე და რა გამოცდილება შეიძინეთ და რას ეთყოდით სტუდენტებს, ახალგაზრდებს ზოგადად. იმიტომ რომ თქვენი ვაჟიც წარმატებული ახალგაზრდა ადამიანია, მსმენელი გველოდება და ვიდრე შეკითხვას უპასუხებდეთ, მოსმინოთ, მოგესალმებით. გისმენთ. დიახ, გისმენთ. გამარჯობათ, ქალბატონო. გამარჯობათ. ესა მე ვერთები აი თქვენ პათოს
ქართული საოპერო ხელოვნება მართლაც ეს უძეს საგანძულია, კოხორთა არის სოფიოსი ერთ-ერთი უძლიერესი ნამდვილად და აი მინდა დავით გამრეკელის შესახებ მიამბოთ, რომელიც შეიძლება ვერ მოვიშფინე, მე არ მომიშფინე, მე საიქცოს მიამბოთ დავით გამრეკელზე. მადლობთ. დავით გამრეკელი არის ბარიტონი. არ ვიცი ვის შეგვიძლია. დავით გამრეკელი უდიდესი მომღერალი იყო, ეს ყველამ ვიცით. უზარმაზარი ბარიტონი იყო. ცხონდა მისი სული აცხობოს ღმერთმა. ეს რომ უზარმაზარი მომღერალი იყო, ეს მთელმა ქვეყანამ იცის, მთელმა სოფლიომ იცის ამის შესახებ. უზარმაზარი პედაგოგიც რო იყო ამის შესახებ ყველამ იცის. საოცარი ბუმბერაზე ხმა ზურაბ ანჯაფარიძის დიდი, ჩვენი დიდი ზურიკოს თანამედროვე და დიდი მომღერალი, ერთად დიდი პარტნიორები იყვნენ ერთმანეთის. ისე რომ ის ღმერთმა ქნავს, რომ ასეთივე ხმები არ მოაკლოს საქართველოს. ღმერთმა ნამდვილად სმენელი გველოდება, მოგესალმებით. დიახისმენთ. ალო. ამდგისმენთ. მე აბსოლუტურად ვეთანხმები ქალბატონ მედეას ნუგზარის არაჩვეულებრივ ადამიანობაში. გუშინ მე აი დიდი ხნის შემდეგ პირველად უთხარი პირდაპირ, რომ დღემდე მე ვყვები, როგორი ადამიანი არის მაშინ ჩადენილ საქციელთან დაკავშირებით. აი დღემდე ყველას უყვები ამბას და ალბათ მიხვდება ვინ. იქნებ გითხრა გულწრფელად, რა საქციელი ჩაიდინა ბატონმა ნუგზარმა. არა, არ გამოვა. რატიოში არ გამოვა. იუდა სალაყაესთან დაკავშირებით. ოი, თქვენი ჭირმეთ. მაგრამ ეს სალაპარაკო არ არის, ეს ყველა. ამიტომ რადიოში არ ვლაპარაკობ. იცოცხლით ხალბატონო, იცოცხლით, გაიხარით. იცოცხლით. ძალიან სასიამოვნოა, როდესაც ასეთი ცნობა მოდის რაღაც ადამიანს, მაგრამ ეს მე აბსოლუტურად ისე მოდის, გულიდან მოდის ყველაფერი, რასაც ვაკეთებ აბსოლუტურად. უანგაროდ და ყოველგვარი გასაგებია და მე მინდა რომ გაიხსენოთ თქვენ სამშობლოსთან დაკავშირებული წლები. მე როგორც ვიცით, თქვენ წარმშობით ჭორვილელი ვარ, ეპიცენტრში ვცხოვრობ ბატონო. საკმაოდ ცნობილი ოჯახია თქვენი. ჩემი საკმაოდ. და თქვენი მშობლების დამსახურებად მე თქვენ Facebook-ის გვერდზე ვნახე. მე თუ დღეს ამ საქმეს ვადგივარ, ამას უშუალოდ мама ჩემს უნდა უმადლოდე. ჩემს მშობლებს უნდა უმადლოდე, იმიტომ რომ მე მაშინ ამომიდგენ ხარში ჩემი მშობლები და მაშინ დამასაჩუქრეს ინსტრუმენტით, როცა მართლა შეუძლებელი გააკეთა мама ჩემმა მაშინ და ისე პიანინო მიყიდა მაშინ, როცა სახლი თავზე უენგრეოდა. სრულიად ექვსი შვილის мама, პოეტი, მუშა. ისე რომ ეს ამის გახსენებაც კი მეცრემს გურის ხომ ყოველთვის. და წარმოიდგენდით რომ სოფლიო ვარსკვლავი გახდებოდით მაშინ? და რამდენი წლისი წარმოიდგენდით? ამაზე მე არასდროს არ მიფიქრია. მაგრამ ყოველთვის მქონდა შინაგანი რწმენა, რომ ჩემი ხელოვნება სხვის ხელოვნებისგან ვიღაცით გამოირჩეოდა ყოველთვის. და თქვენ ამას გრძნობდით? მე წარმოიდგინეთ, რომ გრძნობდი. შინაგანად გრძნობდი. მაგრამ მნიშვნელოვანია აღიარება. ჩვენ გვაქვს რა თქმა უნდა, აღიარება გარკვეული არის, ეს კომპლექსია, ხასიათია, თუ სხვაერებსაც ახასიათებს, თუ არ აღიარებენ უცხოეთში, ჩვენ არ ვცემთ, არ მივაგებთ სათანადო პატივს. ან გარდაცვალების შემდეგ სამწუხაროდ იცი, რა არის იცი? ესეც არ ვიცი, ალბათ ერთ-ერთი ნაკლი არის ჩვენი საზოგადოების იმდენად. თავისი საკუთარი კრიტერიები უნდა გააჩნდეს ადამიანს და შეეძლოს შეაფასოს.
შეაფასონ ისე ისე რა ახლა გაბერილი და ასე გაბიარებული საქმეები რაც კი ხდება ამას ისე ისევე როგორც გაბიარებული არის ისევე ხრება ის ისტორიას არ დაამახსოვრდება არასდროს ნამდვილი კლასიკა რითი არის უკუდავე იმით რომ ის კლასიკა კლასიკური მუსიკა არ მოკვდება არასდროს აი რა მნიშვნელობა აქვს ამ შემთხვევაში კულტურათა შორის დიალოგს საოპერო ხელოვნება რა როლს თამაშობს რაც თქვენი წილი ვფიქრობ ძალიან დიდი წილი აქვს იმიტომ რომ მე მოგვიანებით სულ ცოტა ხანში დღევანდელი საოპერო ხელოვნება და საერთოდ მუსიკა კლასიკური მუსიკა კერძოდ ეხმაურება ეპოქას მისი წარმატება თუ წარუმატებლობა ეპოქასაც გულისხმობს. დღეს კლასიკური მუსიკა თანთანობით მიდის დაბლა. უფრო წამოიწევა რაღაც სუბოქი მუსიკა, რომელიც ხელმისაწვდომია და უფრო ადვილი გასაგები არის ყველა მასებისთვის არის ადვილი გასაგები. აი ეს დიდი სიღრმისეული მუსიკა სამწუხაროდ მაგრამ ნამდვილად სამწუხაროდ იწყებს ფასი ესპანეთში ევროპაში ბატონო ისეთ ნამდვილ ხელოვნებას ძალიან დიდი შრომა ჭირდება. ძალიან დიდი შრომა ჭირდება. ძალიან ბევრი შრომეთ და ძალიან ბევრი. მე პირადად ძალიან ბევრი ვიშრომე და ამით მე ამაყება კიდეც რომ ჩემს ასაკში ასე ჟღერდეს ხმა და ასეთ დონეზე ისმოდეს. მე ეს მემაყება. კრაუსი ამბობდა რომ რიგოლეტოს კერძოდ ჰერცოგის პარტიას ვინც მღერის შეიძლება 40 წლამდე ახალგაზრდობით იმღეროს. 40 წლის შემდეგ თუ ტენორი რეგოლეტოს მღერის და კერძოდ ელა მი ფურაპიტა ეს არის გარდამავალი. რეგოლეტო ან დაგმარხავს ან აგამაღლებს. ჩვენ გვაქვს ახლა თქვენ მიერ მოყანილი აქ ჩანაწერში არ არის ეს რეგოლეტო მაგრამ შეიძლება ორი სიტყვით გითხრათ ამ საოპერო არის შესახებ ეს ესპანეთში სრულდება თუ რომელ საოპერო სცენაზე ეს სრულდება ორთავი არის რომელიც თქვენ გაქვს ეკრანზე ეს სრულდება თბილისის კონსერვატორიის დიდ დარბაზში გასული მაისის თვეში. ეს იყო შემოდგომის გაზაფხულზე. გაზაფხულის ფესტივალი. გაზაფხულის. ეს იყო კონსერვატორიის 100 წლის თავთან დაკავშირებით კონცერტი. აი ხა აქვთ ჩვენს მსმენელებს და მაყურებლებს შესაძლებლობა რომ მოისმინონ ან უყურონ აი ამ შესანიშნავს. ეს არის ანდრია შენიედან Yeah.
Valeriano, ცოტა დრო რჩება და მინდა ეს დრო გამოვიყენო თქვენ სასაუბროდ, ვინაიდან მალე მიემგზავრებით ვალ ემიგრაციაში და ვიმედოვნებთ, რომ სამშობლოში ხშირად ჩამობრძანდებით და ხშირი სტუმრობა გექნებათ. თუ შესაძლებელია საომალოდაც კონდეთ რაღაც გარკვეული პროექტები, აი რას ფიქრობთ ამის შესახებ, თუ მოვიდა რაიმე ახალი იდეა რაც ამ ჩამოსვლაზე პრინციპში მე უნდა მემღერა ოქტომბერში, 3 ოქტომბერს უნდა მემღერა გაგას. ნიკოლოზ ბარათაშვილის 200 წლის თავთან დაკავშირებით თაქთაქიშვილის ორატორია ნიკოლოზ ბარათაშვილი. უნდა შემესრულებინა თბილისის საოპერო სცენაზე. მაგრამ იმდენად ამ არჩევნებთან დაკავშირებით რაღაც ცვლილებები მოხდა და გადაადგილებები გადაიტანეს დეკემბერში. ფიქრობ რომ დეკემბერში ამჟამად ჩამოვალ და ვიმღერებ. თუ ამას თუ მომიწვევენ, რა თქმა უნდა. არის თუ არა შესაძლებელი, რომ ჩამოიყვანოთ საოპერო ხელოვნების სხვა მსოფლიო ვარსკვლავები და გააცნოთ იგივე ქართველ სტუდენტებს, ჩაატაროთ მასტერ კლასები, აი ამ კუთხით თუ გაქვთ რაიმე? არა, მე პირადად ეგეთი გეგმები არ მაქვს. რამდენთაც ამ სფეროში მე არ მოღვაწეობ, რომ დაუშვათ ასე ორგანიზება გაუკეთო ამ ჩამოსვლას. ან პირიქით ჩაიყვანოთ ქართველი სტუდენტები, თუნდაც კი ბატონო, კი ბატონო, ამაშიდაც მე მქონდა განზრახული მადრიდში ჩამიყვანა ორკესტრით და ასევე სოლისტებით, ჩვენი თეატრის სოლისტებით. მქონდა საუბარი ელჩთან, საქართველოს ელჩთან მადრიდში. რაღაც შევთანხმდით გარკვეულ მომენტში, მაგრამ მოხდა ისე მერე, რომ მე ის ასე ვთქვათ, დრო განთავისუფლეს თავის მოვალეობიდან და ასე გადაიდო და ასე მიჩუმდა ყველაფერი, არ ვიცი, ბევრი ძვრები ხდება იმაში. და ისე რაც შეეხება ჩემს სამომავლო გეგმებს და თბილისთან დაკავშირებით, როდის ეხლა მე ვფიქრობ, არის ამ დღეებში უნდა შევხვდე ბატონ ბადრი მაისურაძეს და დავილაპარაკოთ სამომავლო გეგმებზე, ნახოთ რას შემოთავაზებს და რაზე შევთანხმდებით. ამაზე ადამოკიდებული ისე პრინციპიალური ასე ვთქვათ თანხმობა აქვს მას, იმისა რომ აპრილისთვის სადღაც ვიმღერო შემოთავაზებული ოპერა, რომელიც ჯერ რჩება საიდუმლოდ. გაგევლოდებით სამშობლოში, დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. ჩვენ დღევანდელი გადაცემის სტუმარი იყო ვალერიანო გამგებელი, ესპანეთში აღიარებული მსოფლიო ვარსკვლავი. ამ გადაცემის მოსმენა შეგიძლიათ ინტერნეტის საშუალებით რადიო 1-ში. გაგვიზიარეთ თქვენი შენიშვნები და წინა დადებები. გადაცემის ავტორი ნანა ლომიძე, ხმის რეჟისორი თამარ ჯანიაშვილი და წამყვანი იამახარაძე. გემშვიდობებით ამ შესანიშნავი არის ფონზე.
ემიგრაციის მარშრუტები.